რა გიღებთ ბიჭო ეხლა რაღაცა მოინდომეთ ცოტა რა ობოლაძე კამერასთან მუშაობა არ იცი შენ ძმაო და ცოტა მოინდომე რა ძმა რა ნახევარი ძალით მოაწოდა რა გინდა აჰა პრიამაა კამერა აბოტა საზა გითხარი ამე აბა პროფესიული ჩოგურთის განვითარებას დაკავშირებით ჩვენ წვრილი შეგვარი გასაცხოვრებლის განვითარებით თუ მოყვარი ალა საშა სადა შუაში ვდგევარ რა გინდა ჩემში ყველა